საპროტესტო აქცია მოიხსენება დღეს არის გეი აბლოგთან დაკავშირებით საწინააღმდეგო საპროტესტო აქცია. არავითარ შემთხვევაში საქართველოში ქართველი ერი არ დაუშვებს ერის გენოციდს, გადაგვარებას, გარყვნილების პოპულარიზაციას და რეკლამირებას. არავითარ შემთხვევაში ქართველი ერი არასოდეს არ ყოფილა მოძალადე, მაგრამ ის ყოველთვის იცავდა თავის ფასეულობებს, ღირებულებებს და ზნეობრივ ზნეობას. ჩვენი სრულიად საქართველოს სახალხო დარბაზი პატრიარქის სიტყვებით მთლიანად ეთანხმება და აბსოლუტურად იცავს მთავარი ამ ქვეყანაზე სამი რამ: ღმერთი, სამშობლო, ადამიანი. ეს ადამიანები ეწინააღმდეგებიან ღმერთსაც, სამშობლოსაც და ადამიანსაც. ვინაიდან ერთსქესიანთა ქორწინებით ერი არ მრავლდება, შთამომავლობა არ მიიღება და ამიტომ მათი ეს აქცია ემსახურება ერის გენოციდს, გადაგვარებას, რომელსაც ქართველი ერი არ დაუშვებს. ჩვენ ვართ ეს პატარა საქრისტიანო, საუკუნეების მანძილზე გაუძლო უზარმაზარი იმპერიების შემოტევას და რა თქმა უნდა, აი ეს, რომელსაც 100,000 მოწამე ყავს და უამრავი წმინდანი ყავს და მსოფლიოში გამორჩეული ადგილი გვიჭირავს. ამ კუთხით ღვთისმშობლის წილხვეთ ქვეყანაში ქართველი ერი არ დაუშვებს გეი აღლუმებს და მსგავსი გარყვნილების პროპაგანდას. ეს არის ჩვენი ერის, ეს არის უმრავლესობის შეურაცხყოფა, სასტიკი შეურაცხყოფა, ჩვენი უფლებების დარღვევა და სახელმწიფო ვალდებულია, რომ უმრავლესობის უფლებები იქნას დაცული და ჩვენ გვქონდეს შესაძლებლობა ჩვენი შვილების, ჩვენი ოჯახის შვილების ზნეობრივი აღზრდისათვის გვქონდეს ამის საშუალება. აქ დღეს სწორედ ერი და ბერი ერთად დგას და მე მჯერა, სადაც ერი და ბერი ერთად არის, იქ უფალია, სადაც უფალია, იქ არათუ ეშმაკის მიმდევრებს, თვით ეშმაკსაც კი დავამარცხებთ. დიდი.